საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით ყაზახეთის დედაქალაქ ასტანაში თბილისის ოპერის ბალეტის თეატრის საოპერო დასების ერთობლივი გალა-კონცერტი გაიმართა. საღამოზე ქართველი და ევროპელი კომპოზიტორების ნაწარმოებები და ბალეტი საგალობელი შესრულდა. ოპერის თეატრის წარმომადგენლებმა გასტროლის შესახებ კულტურის სამინისტროში გამართულ პრეს-კონფერენციაზე ისაუბრეს. საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნა მოხდა საოცარ თეატრში, ასტანა ოპერაში და გამოხმაურება ძალიან დიდი ქონდა ჩვენს წარმოდგენას, გაყიდული იყო ბილეთები უკვე დიდი ხნით ადრე, პრესამ ძალიან კარგი კრიტიკა დაწერა და ყველა ძალიან გვიხარია, რომ ამ პროცესში ოპერისა და ბალეტის თეატრი ღებულობდა მონაწილეობას, თეატრებს შორის მემორანდუმი შედგა. უაღრესად წარმატებული კონცერტი ჩატარდა, რომელიც 26 მაისს მიეძღვნა საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. აღსანიშნავია, რომ ეს იყო ერთობლივი ღონისძიება ქართული მხრიდან ოპერის და ბალეტის წამყვანი სოლისტები მონაწილეობდნენ, ხოლო ყაზახეთის მხრიდან ასტანის ოპერის ორკესტრი. მუამბეთ.